მადლობთ. მოგესალმებით კოლეგებო, მე მინდა რამდენიმე სიტყვით მოგახსენოთ იმ საქმეების შესახებ, რომელსაც ცენტრალური ხელისუფლებისა და ადგილობრივი ხელისუფლების ძალებით ვაკეთებთ ხაშურის მუნიციპალიტეტში. 11 მარტს ხაშურის ცენტრში გაიხსნა იმერეთის ქუჩაზე მულტიფუნქციური სპორტული კომპლექსი, რომლის მშენებლობა 3 მილიონ 200 000 ლარი დაჯდა მისი მოწყობის ჩათვლით. სპორტ კომპლექსი გათვლილია 2000 ბენეფიციარზე, ასე ვთქვათ, სადაც საშუალება ექნებათ ახალგაზრდებს, მოსწავლეებსაც და უფროსი თაობის წარმომადგენლებსაც ივარჯიშონ კალათბურთში, ფუტზალში, ბატუტზე ხტომაში, ჭადრაკში, მკლავის გადაწევაში და ასე შემდეგ. მრავალი ისეთი სპორტული სახეობები იქნება იმეცადინები, რომლების ტრადიციულია ხაშურისათვის. მე ამასთანავე მინდა მოგახსენოთ, რომ უკვე დაიწყო ხაშურის ცენტრალური სტადიონის აღდგენის მასშტაბური სამუშაოები. აპრილის თვეში დამთავრდება დემონტაჟი, სტადიონის დემონტაჟი და მიმდინარე წლის ბოლოს, ვეცდები წლის ბოლომდე დამთავრდეს სტადიონის მშენებლობა. 6 მილიონ 200 000 ლარია გამოყოფილი მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ხაშურს მშვენიერი საფეხბურთო გუნდი ყავდა, რომელიც უმაღლეს ლიგაში ასპარეზობდა, შემდეგ სტადიონზე ამ ინფრასტრუქტურის მოშლამ გააუარესა მდგომარეობა და ახლა ყველა ზომაზღებულობს სამხარეო ხელმძღვანელობაც, რომ გუნდი, განახლებული გუნდი შეხვდეს ახალ სტადიონს. მე ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ძლიერი სექცია გვაქვს რაგბისტების, ახალგაზრდა ჭაბუკების გუნდები ვარჯიშობენ დაახლოებით 100 ახალგაზრდა, მათ შორის გოგონები, აქედან 2 აღზრდილი საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების წევრია. აქტიურად მიმდინარეობს გაზიფიცირება იმ სოფლებში, რომლებშიც დარჩენილი ყვარი იყო გაზიფიცირებული. წაღლის თემში ეს გახლავთ თემი, რომელიც ესაზღვრება კონფლიქტის ზონას. პრაქტიკულად დამთავრდა ყველა სოფლის გაზიფიცირება, ახლა მიმდინარეობს ფლევისა და ალის თემების გაზიფიცირება, დაიქსელა ცოცხნარის თემის ყველა სოფელი და მიმდინარეობს საპროექტო სამუშაოები ხცისის რამდენიმე სოფელში. საერთო ჯამში 2020 წლისათვის ხაშურის მუნიციპალიტეტის ყველა სოფელი გაზიფიცირებული იქნება. წელსვე განხორციელდება ჰიდროსამელიორაციო სამუშაოების მოზრდილი ნაწილი, აღდგება ხცისის სატომბის სადგური, რომლის მეშვეობითაც 800 ჰექტარი გასარწყავიანდება, მათ შორის დაახლოებით 200 ჰექტარი ქარელის მუნიციპალიტეტის სოფლებზე მოდის. ამასთანავე დაიწყო გაწმენდის სამუშაოები ცენტრალური არხის, რომლითაც მარაგდება ოსიაურის, ქვიშხეთის, გომისა და ქარელის რაიონის სოფლები. ეს იმის მიმანიშნებელია, რომ წყალზე მოთხოვნილება გაიზარდა, ესე იგი თერმალური მეურნეობები ვითარდება და ისედაც რომ ნახოთ სოფლები, შეატყობთ, რომ ძალიან კარგი მდგომარეობა ამ თვალსაზრისით სოფლებში. გადაწყვეტილია პროფესიული სასწავლებლის აშენება, გაკეთება უფრო სწორად, შერჩეულია რამდენიმე შენობა და ახლო მომავალში სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად გადავწყვიტავთ, რომ ეს შენობაში ამოქმედდეს ეს სასწავლებელი. ამასთანავე მთავრდება პირველი ქართველი დისიდენტის დიმიტრი ყიფიანის მუზეუმის აღდგენა. მე იმის თქმაც მინდა, რომ ხაშურის ისტორია საქართველოს ისტორიის ანარეკლია და მე ჩვენ მოვიძიეთ მასალები უშიშროების არქივებში 20 საუკუნის დასაწყისში, 20-იან წლებში იმ ტრაგიკულ მოვლენებზე, რომლებიც ხდებოდა, ჩაერთვენ ხაშურელი ისტორიკოსები, მაჩევრის მოსწავლეების და ზაფხულისათვის ჩვენ გვექნება ისტორიის წიგნი, რომელშიც ხაშურის 20 საუკუნის დასაწყისის ისტორია იქნება აღწერილი. მე მინდა გითხრათ, რომ სურამის დაბაში მიმდინარეობს მასშტაბური სამუშაოები. პირველ რიგში ეს შეეხება სურამის დაასრულებენით. მადლობთ. პირველ რიგში ეს შეეხება სურამის ციხისა და მისი მიმდებარე ინფრასტრუქტურის აღდგენას. ამასთანავე აქტიურად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუშაობა სურამის სივრცითიმოწყობის გეგმაზე და აპრილ-მაისში მოხდება ამ გეგმის პრეზენტაცია სურამში, მასში მონაწილეობას მიიღებენ ძირძველი სურამელები. უღრმესი მადლობა ყურადღებისათვის. მადლობთ. ბატონი სერგი გაბანაძე. მე მინდა გამოვეხმაურო ჩვენი თანამოქალაქე.